საგანგებო სხდომაზე წინასწარ მეტყველური მიმართვიდან დაახლოებით ერთ თვეში, ნოემბრის შუა რიცხვებში უზენაესი საბჭოს შენობაში, საქართველოს პრეზიდენტის კაბინეტში ზვიად გამსახურდიასა და პუტჩისტების ელჩობას შორის შეხვედრა შემდგარა. საუბარს ჩემი მეგობარი, უზენაესი საბჭოს განათლების, კულტურისა და მეცნიერების მუდმივი კომისიის თავმჯდომარე თემურ ქორიძე ესწრებოდა. წარმოგიდგენთ თემურ ქორიძის ჩანაწერს. 1991 წლის ნოემბრის შუა რიცხვებში ქვეყნის შიგნით დაძაბულობა სულ უფრო მწვავე ხასიათს იძენდა. ამას ემატებოდა შიდა ქართლის რეგიონში რუსული სამხედრო შენაერთების გააქტიურება. ზვიად გამსახურდიას არაერთი მცდელობა მოლაპარაკების გზით დაეძლია არსებული წინააღმდეგობანი უშედეგოდ დასრულდა. ამ პერიოდში პრეზიდენტს ქართველ მწერალთა ჯგუფი ეწვია. მათ შორის იყო ჭაბუა ამირეჯიბი, ოთარ ნოდია, ნოდარ გრიგალაშვილი და კიდევ 2-3 პიროვნება. ამ შეხვედრას ზვიადის თხოვნით მეც ვესწრებოდი. ჩემზე განსაკუთრებით მძიმე შთაბეჭდილება მოახდინა ჭაბუა ამირეჯიბის საუბარმა. თავდაპირველად ის და ზვიადი შინაურულად, ფამილარულადაც კი მიმართავდნენ ერთმანეთს. შემდეგ ჭაბუა ამირეჯიბმა პირდაპირ გაუმხილა ზვიად გამსახურდიას თავისი ვიზიტის ნამდვილი მიზანი. ზვიად, მე იმისთვის მოვედი, რომ გარკვეული წრეების მოსაზრება გაგაცნო. ხომ იცი, საზღვარგარეთ შენ დიქტატორად მიგიჩნევენ, რის გამოც მსოფლიოს არც ერთი ქვეყანა ჩვენ აღიარებას არ აპირებს. არავინ უარყოფს იმას, რომ შენ თავგანწირვით გიყვარს საქართველო. მისთვის მრავალი განსასწრელი გადაგიტანია, დევნა და ციხეები გამოგივლია. ამან ალბათ შენი ჯანმრთელობა შეარყია. გირჩევ, 1 წლით წახვიდე საქართველოდან, იმკურნალე და დაისვენე, შემდეგ კი უკან დაბრუნდი და პრეზიდენტობა გააგრძელე. მცირე ხნით უხერხული დუმილი ჩამოვარდა. ზვიადთან ერთად საშინელ შეურაცხყოფას განვიცდიდი, მაგრამ ვითარების დაძაბვა ჩვენი განზრახვა არ ყოფილა და დუმილით შევცქეროდი ამ აუტანელ სანახაობას. შემდეგ ზვიადი ალაპარაკდა. ის საუბრობდა მშვიდად და აუღელვებლად. ჭაბუა, შენ კარგად იცი, რომ ამ კაბინეტში ყოფნა ჩემი მიზანი არასოდეს ყოფილა. ქვეყანას დასჭირდა და ხელისუფლებაში მხოლოდ ამიტომ მოვედი. მთელი სიცოცხლე საქართველოს დამოუკიდებლობისათვის ბრძოლა შევალიე. ახლა მიზანთან ძალიან ახლოს ვართ. ქვეყნის აღიარებასთან დაკავშირებით ჩემი ფაქტორი არაფერ შუაშია, რომელი დიქტატორი მემნახეთ. სიტყვას გაძლევთ, 6 თვეში საბჭოთა კავშირი დაიშლება და სხვა მოკავშირე რესპუბლიკებთან ერთად მთელი მსოფლიო საქართველოსაც უყოყმანოდ აღიარებს. ამის შემდეგ ერთი დღეც არ გავჩერდები ხელისუფლებაში. ჩემი საქმე ლიტერატურა ყველაფერს მირჩევნია. უამრავი ჩანაფიქრი მაქვს რუსთველოლოგიაში და საერთოდ მწერლობაში. გიმეორებთ, 6 თვე მაცალეთ ქვეყანაში სიმშვიდე შევინარჩუნოთ და აღიარებაც უთუოდ მოვა. წავალ, აბა აქ რა გამაჩერებს. ასეთი იყო ზვიად გამსახურდიას პასუხი ჭაბუა ამირეჯიბის მზრუნველ შემოთავაზებაზე. ეს დიალოგი 1991 წლის ნოემბრის შუა რიცხვებში გაიმართა. საქართველოს დამოუკიდებლობის აღიარებას 6 თვეც არ დასჭირვებია. ზუსტად 1 თვის თავზე საბჭოთა კავშირის დაშლა ოფიციალურად გაფორმდა და აღიარების უწყვეტი პროცესიც დაიწყო. 25 დეკემბერს უკვე ამერიკის შეერთებულმა შტატებმა გვცნო, ასე რომ ზვიად გამსახურდიას ვარაუდი მოსალოდნელზე გაცილებით ადრე ახსნულდა. მაგრამ ამას ხელი არ შეუშლია სხვადასხვა წრეებისთვის, რომლებმაც განზრახვისამებრ 22 დეკემბერს ქვემეხები დაუშინეს პარლამენტის შენობას.
საქართველოს დამოუკიდებლობის აღიარება სწორედ ამ ქვემეხების აკომპანიმენტით მიმდინარეობდა. ჭაბუა ამირეჯიბის არგუმენტი კი ცაში გამოკიდებული აღმოჩნდა. აი ასე იქცეოდნენ 90-იანი წლების პატივცემული მოღვაწენი. ზვიად გამსახურდიას დევნა კი დაუსრულებლად გრძელდებოდა. 1992 წლის 6 იანვარს ზვიად გამსახურდიამ საქართველოს იძულებით დატოვა. 2 თვეში პატრონებმა შევარდნაძე თბილისში ჩამოიყვანეს. კი მაგრამ ისეთი რა დამსახურება ჰქონდა შევარდნაძეს დასავლეთელ პატრონებთან, რომ მას 10 წლის განმავლობაში საქართველოს ჩააბარე სამართავად? დავიწყებ იმით, რომ მე-20 საუკუნის 50-იან წლებში ამერიკის შეერთებულ შტატებში, დიდ ბრიტანეთსა და სხვა კაპიტალისტურ ქვეყნებში ტრანსნაციონალური კორპორაციები შეიქმნა. ამ კორპორაციების ბირთვიდან კორპოროკრატია ჩამოყალიბდა. კორპოროკრატია საზღვრები არ გააჩნია და ის არ წარმოადგენს რომელიმე ცალკე აღებული სახელმწიფოს ბურჟუაზიას. კორპოროკრატია გახლავთ პროტოგლობალური ჯგუფი. გასული საუკუნის 60-იან 70-იან წლებში მოხდა დასავლეთის კორპოროკრატიასა და იმ დროისთვის საბჭოთა პარტიული ნომენკლატურის ეგრეთ წოდებული პროგრესული ფრთის წევრების დაახლოება. საბჭოეთშიც წარმოიქმნა კორპოროკრატიის სეგმენტი, რომელიც ნავთობის, ალმასებისა და ძვირფასი ლითონების ხაზით მჭიდროდ დაუკავშირდა ტრანსნაციონალურ კორპორაციებს. მსოფლიო კაპიტალისტურ სისტემასთან მჭიდრო ინტერესთა კლასტერს საბჭოთა კავშირის კომუნისტური პარტიის ის ბოსები წარმოადგენდნენ, რომლებმაც აქტიური მონაწილეობა მიიღეს პერესტროიკაში. გორბაჩოვმა, ელცინმა, იაკოვლევმა, ნაზარბაევმა, ალიევმა, შევარდნაძემ და სხვებმა თავისი მომავალი კეთილდღეობა ჯერ კიდევ დიადი საბჭოთა სამშობლოს 5 წლედების ეპოქაში გაინახდეს. ერთგული სამსახურისთვის მსოფლიო კორპოროკრატიამ თავისი კომუნისტი პარტნიორები დემოკრატიის დასამყარებლად და ფულის საშოვნელად უკვე დაშლილ საბჭოთა იმპერიის სხვადასხვა რეგიონში მიავლინა. რასაკვირველია, ედუარდ შევარდნაძეს წილად ხვდა საქართველო. მსოფლიო ელიტის სამსახურში ჩამდგარმა შევარდნაძემ საბჭოთა კავშირის საგარეო საქმეთა მინისტრის თანამდებობაზე ყოფნისას დასავლეთელი პატრონების სურვილისამებრ უმნიშვნელოვანეს ხელშეკრულებებს მოაწერა ხელი. მას არავინ არაფერს ეკითხებოდა. შევარდნაძე მხოლოდ ნოტარიუსის მოვალეობას ასრულებდა. ერთ-ერთი ასეთი ხელშეკრულება რომანოების რუსეთის ოქროს ეხებოდა. პირველი მსოფლიო ომის დროს რუსეთს დასჭირდა იარაღი, ტყვია-წამალი და სხვადასხვა საშუალებები. ამ მიზნით რუსეთის იმპერიიდან ინგლისში ჩაიტანეს 480 ტონა ოქრო, რომელიც ბაქ ინგლისის საცავში იქნა მოთავსებული. 1917 წლამდე რუსეთის იმპერიამ გატანილი 480 ტონის 1/4 შესაბამისი იარაღი და ტყვია-წამალი მიიღო. თებერვლის რევოლუციის მიზეზით ბანკ ინგლისმა რუსეთს საომარი საშუალებების მიწოდება შეუწყვიტა. ინგლისში დარჩა 480 ტონა ოქროს 3/4, ანუ 360 ტონა ოქრო. 1987 წელს გორბაჩოვმა და შევარდნაძემ ხელი მოაწერეს ხელშეკრულების ნულოვან ვარიანტს და 360 ტონა რუსეთის იმპერიის ოქრო თავიანთ პატრონებს საჩუქრად გადასცეს. ამგვარად, საბჭოეთის საგარეო საქმეთა მინისტრის რანგში, როგორც რუსეთის იმპერიის სამართალ მემკვიდრემ შევარდნაძემ თავის ხელის მოწერით ინგლისს 360 ტონა რომანოების ოქრო უფეშქაშა. აი, ხელის ბიჭიც ასეთი უნდა.
დასავლეთთან სხვა მნიშვნელოვანი გარიგებებიც რომ არ შემდგარიყო, მხოლოდ რომანოვების ოქროს საქმე იქნებოდა საკმარისი იმისთვის, რომ მამათელი ბოლშევიკი პატრონებს ჯორჯ ვაშინგტონად და დიდ პოლიტიკოსად მოეხსენებინათ. თუმცა მოგვიანებით ეგრეთ წოდებული ვარდების რევოლუციის დროს შევარდნაძე მისმა დასავლეთელმა მეგობრებმა კორუფციონერად და რობერტ მუგაბეთ შერაცხეს. განვიხილავ კიდევ რამდენიმე მნიშვნელოვან გარიგებას. ვნახოთ შემდეგი ხელშეკრულება. 1987 წელს პატრონებმა შევარდნაძეს ხელი მოაწერინეს საშუალო და ნაკლები სიშორის რაკეტების ლიკვიდაციის ხელშეკრულებაზე. ამ ხელშეკრულებით ამერიკის შეერთებულ შტატებთან შედარებით საბჭოეთმა 2.5-ჯერ მეტი მატარებელი და 3.5-ჯერ მეტი საბრძოლო თავები გაანადგურა. ასევე ძალზე საინტერესოა ეგრეთ წოდებული შევარდნაძე-ბეიკერის შეთანხმება. ამ შეთანხმებაზე შევარდნაძემ ხელის მოწერით ბერინგის ზღვაში საზღვაო სივრცეების საზღვრების განცალკევება გამიჯვნა დაადასტურა. საბჭოეთმა ამერიკის შეერთებულ შტატებს ბერინგის ზღვაში 46.3 კვადრატული კილომეტრი კონტინენტალური შელფი და 7.7 კვადრატული კილომეტრი ეკონომიკური ზონა გადასცა. ეს ზღვის შელფი ძალზე დიდ ნავთობის მარაგს ფლობს. ის ასევე ცნობილია თევზის უზარმაზარი რაოდენობით. კიდევ ერთი შეთანხმება, რაზეც ხელი აქვს მოწერილი შევარდნაძეს. საქმე ეხება ავღანეთიდან ჯარების გაყვანას. საბჭოთა ჯარის გაყვანით ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და ინგლისმა ავღანურ ოპიუმზე და ჰეროინზე კონტროლის ტრადიციული პრივილეგიები აღადგინეს. და ბოლოს შეთანხმება, რომელიც აღმოსავლეთ გერმანიიდან საბჭოთა ჯარის დაჩქარებული წესით გაყვანას ეხებოდა. ხელშეკრულებას ისევ ნოტარიუსი შევარდნაძე აწერს ხელს, რომლის მიხედვითაც დასავლეთმა გაცილებით ბევრჯერ ნაკლები თანხა გადაუხადა საბჭოეთს, ვიდრე მას წესით ეკუთვნოდა. ნოტარიუსობით გაწეული სამსახური სავსებით საკმარისი იყო იმისთვის, რომ პატრონებს შევარდნაძე საქართველოს კურატორად დაიყენებინათ და ქვეყნის ძარცვისთვის უფლება მიეცათ. თბილისში ჩამოსულმა შევარდნაძემ აეროპორტშივე თავის ერთგულ წითელ ინტელიგენციას სიტყვით მიმართა და დიქტატურის წინააღმდეგ ბრძოლაში ავტომატის ხელში აღება შეუქო. მსოფლიო პოლიტიკოსის წაქეზებით გათამამებულებმა გაასკეცებული ენერგიით დაიწყეს კანონიერი ხელისუფლებისა და ზვიად გამსახურდიას გაშავება. როგორც უკვე აღვნიშნე, ისტორიის მსვლელობისას მუდმივად ხდებოდა სულიერ ღვთიურ კეთილის საწყისის სულიერ ბოროტ დამღუპველით შეცვლა, ხოლო შეცვლისას სახელი და გარე სახე იგივე რჩებოდა. ასე მოხდა საქართველოშიც. პუჩისტებმა ზნეობრიობის ყოველგვარი პარამეტრების იგნორირებით ეროვნულ გამანთავისუფლებელი მოძრაობის მანტია საკუთარ ტანზე ადვილად მოირგეს და ქრისტესმიერი ძმების 35 წლიანი უკომპრომისო ომით მოპოვებული გამარჯვება მიისაკუთრეს. აქაუდა ვიზზე ნაკლები ქართველები ვართო. მთელი ჩვენი ცხოვრება და მოღვაწეობა ხომ საბჭოთა ხელისუფლებასთან დაპირისპირების გამოხატულება იყო. 1992 წლის 10 მარტს სამხედრო საბჭოს, ანუ ხუნტის მეთაურთა დადგენილებით შეიქმნა საქართველოს რესპუბლიკის სახელმწიფო საბჭო, რომლის მთავარ დანიშნულებასაც წარმოადგენდა დემოკრატიის სახელით ზვიად გამსახურდიას ხელისუფლების მომხრეების ხოცვა-ჟლეტის, დევნის, ქვეყნისა და მოსახლეობის ძარცვის, არაკანონიერი ქმედებების გათეთრება. ამ არალეგიტიმური ორგანოს წევრებმა
მათმა თანამოაზრეებმა და მხარდამჭერებმა სუმდაბლობის შეთქმულებაში მიიღეს მონაწილეობა. არაჩვეულებრივი სიმსუბუქით მოიცილეს ღირსების ტვირთი და საკუთარი სიცოცხლის ბოლომდე თავხედობის უკიდეგანო უპირატესობით ისარგებლეს. საქართველოს რესპუბლიკის სახელმწიფო საბჭოს შემადგენლობაში შედიოდნენ: ედუარდ შევარდნაძე, სახელმწიფო საბჭოს თავმჯდომარე; ჯაბა იოსელიანი, სახელმწიფო საბჭოს თავმჯდომარის მოადგილე; თენგიზ სიგუა, სახელმწიფო საბჭოს პრეზიდიუმის წევრი, პრემიერ-მინისტრის მოვალეობის შემსრულებელი; თენგიზ კიტოვანი, სახელმწიფო საბჭოს პრეზიდიუმის წევრი, პრემიერ-მინისტრის პირველი მოადგილე; ვახტანგ გოგოვაძე, სახელმწიფო საბჭოს მდივანი; ვალერიან ადვაძე, ეროვნული თანხმობისა და აღორძინების კავშირის თავმჯდომარე; ლევან ალექსიძე, თსოს პრორექტორი; მზე ჭაბუკ, ჭაბუა ამირეჯიბი, ეროვნული თანხმობისა და აღორძინების წევრი; ირაკლი ბათიაშვილი, აკაკი ბაქრაძე; გურამ ბერიშვილი, რესპუბლიკური პარტიის წევრი; დავით ბერძენიშვილი, რესპუბლიკური პარტიის წევრი; კონსტანტინე გაბაშვილი; თამას გამყრელიძე, მეცნიერებათა აკადემიის ნამდვილი წევრი; ნაირა გელაშვილი; რომან გოცირიძე; ალექსანდრე კავსაძე; თამას კვაჭანტირაძე; ოთარ ლითანიშვილი, ქალაქ თბილისის მერი; ნოდარ ლომოური; გურამ მუჩაიძე, სოციალ-დემოკრატიული პარტიის თავმჯდომარე; მიხეილ ნანეიშვილი, ლიბერალ-დემოკრატიული ეროვნული პარტიის თავმჯდომარე; იზა ორჯონიკიძე; ზურაბ ჟვანია, მწვანეთა პარტიის სპიკერი; ვიქტორ რცხილაძე; თეიმურაზ ჟორჟოლიანი, მონარქისტული პარტიის თავმჯდომარე; ირინა სარიშვილი, ეროვნულ-დემოკრატიული პარტიის პრესმდივანი; ფრიდონ საყვარელიძე, დემოკრატიული არჩევანი საქართველოსთვის; ლანა ღოღობერიძე; რევაზ შავიშვილი, დემოკრატიული არჩევანი საქართველოსთვის; თეიმურაზ შაშიაშვილი; ირაკლი შენგელაია, რესპუბლიკურ-ფედერალური პარტიის თავმჯდომარე; გიორგი შენგელაია; ელდარ შენგელაია, კინემატოგრაფისტთა კავშირის თავმჯდომარე; ჯანსუღ ჩარკვიანი; თამარ ჩხეიძე; ვახტანგ ძაბირაძე; ნიკო ჭავჭავაძე, ფილოსოფიის ინსტიტუტის დირექტორი; გიორგი გოგა ხაინდრავა; ივლიანე ხაინდრავა; ალექსანდრე ჯავახიშვილი, მეცნიერებათა აკადემიის წევრ-კორესპონდენტი; აკაკი ბობოხიძე, რესპუბლიკური პარტიის წევრი; ადა მარშანია, რესპუბლიკური პარტიის წევრი; ირაკლი მელაშვილი, ქარტია 91-ის წევრი; რუსლან მიხაბერიძე; დავით ტურაშვილი; რევაზ ჩხეიძე, კინოკორპორაციის პრეზიდენტი; ივანე მამუკა გიორგაძე, ეროვნულ-დემოკრატიული პარტიის წევრი, ეროვნული კონგრესის წევრი; გრიგოლ გიგა ლორთქიფანიძე, თეატრის მოღვაწეთა კავშირის თავმჯდომარე; რომან მიმინოშვილი, ილია ჭავჭავაძის საზოგადოების წევრი; გია ჟორჟოლიანი; ირაკლი ანდრიაძე, სახელმწიფო საბჭოს საქმეთა მმართველი და ძმათა მათნი. ეგრეთ წოდებული სახელმწიფო საბჭოს წევრების პირთა სია
დიდი ხანია გამქრალია იმ პერიოდის გაზეთებიდან, გამოცემებიდან, საქართველოს ბიბლიოთეკების, მათ შორის ეროვნული ბიბლიოთეკის საცავებიდან. ამ დოკუმენტის მოპოვებაში დახმარების მეგობრული ხელი გამომიწოდა ბატონმა ვახტანგ ბახტაძემ. პუტჩისტ ავაზაკებმა ზვიად გამსახურდიას და უზენაესი საბჭოს მიერ გადამუშავებული და შეცვლილი 1978 წლის კონსტიტუცია გააუქმეს და 1921 წლის მენშევიკების კონსტიტუცია მიიღეს, რითაც ამ უგუნურებმა სეპარატისტებს მწვანე შუქი აუნთეს. მენშევიკების კონსტიტუციაში აფხაზეთის შესახებ არაფერი წერია, იქ მხოლოდ ლაპარაკია სოხუმის ოკრუგზე და არა მთელ აფხაზეთზე.